ორი ამბავი მაქვს და ორივე ერთმანეთზე უკეთესი. თქვენ რამდენად გეხებათ არ ვიცი, მაგრამ ხო შეიძლება ერთხელ სხვის სიხარულითაც გაიხაროთ. ამბავი პირველი. ევროკავშირში საშუალო შემოსავალი 2000 ევროთი გაიზარდა. წლიური შემოსავალი. 2024 წლისას კიდევ ანგარიშობენ, მაგრამ ამბობენ, რომ ტენდენცია შენარჩუნდება. და ამაზე უკეთესი კიდევ სხვა ამბავი მაქვს. ქართულ პარლამენტარებს რომ უწოდებენ თავს, აი იმათი შემოსავალიც გაიზარდა. უკვე 2025 წლიდან. ოღონდ მომატებაცაა და მომატებაც. დეპუტატის ხელფასი საქართველოში გახდა 11 700 ლარი. აქამდე კი იყო 4600. მოიმატა 7000 ლარზე მეტი. თუ ვერ გაიგეთ, ტიპებმა კი არ გაიორმაგეს, არამედ დაიწესეს ორ ნახევარჯერ მეტი ვიდრე ჰქონდათ. ეს არის ხელფასის ყველაზე დიდი ზრდა მსოფლიო პარლამენტარიზმის ისტორიაში. და მაინც იმ ქვეყანაში, რომლის მოქალაქეთა 13% სოციალურ შემწეობას იღებს. ანუ პირდაპირი მნიშვნელობით მშიერია და ბავშვებს მშივრებს აძინებს. უნდა გითხრათ, რომ შარშან ბრიტანეთის პარლამენტის წევრებს გაეზარდათ ხელფასი 2.8%-ით და ხალხი ქუჩაში გამოვიდა. 7000 ლარი, რაც პროჭორილელებმა დაიმატეს აქამდე არსებულ ხელფასზე, 2200 ევროა. მოკლედ რომ აგიხსნათ, იმ ხალხმა თქვენს დეპუტატებს რომ უწოდებს თავს, საკუთარ ხელფასზე, რომელიც უკვე იყო 1500 ევრო, 2200 ევრო დაიმატა. ეს ბენზინის, დაზღვევის, ტელეფონის და სხვა წვრილი ხარჯების გარდა. ისე რომ იცოდეთ, ეს წვრილ-წვრილი ხარჯები ბევრი თქვენგანის შემოსავალს აღემატება საერთოდ. თუ გგონიათ, რომ ცხოვრება მარტო პარლამენტში მოიწყეს, ცდებით. მინისტრის ხელფასი 4500 ლარიდან ავარდა 11 500 ლარზე. სულ 200 ლარი ჩამორჩნენ დეპუტატებს. ახლა ისევ თავში დავბრუნდეთ. რომ გითხარით, ევროკავშირში ხელფასი 2000 ევროთი გაიზარდა მეთქი, მთელი წელი ვიგულისხმე. ესე იგი, ერთ წელიწადში ევროკავშირის საშუალო მოქალაქე იღებს 2000 ევროთი მეტს, ვიდრე წინა წელს და ქართველი დეპუტატი 2200 ევროთი მეტს ერთ თვეში. რა ლაპარაკი უნდა, რომ თავს გადასარევად გრძნობს და უნდა ეხლა ამას საერთოდ ევროკავშირი და რაღაც ზედმეტი პასუხისმგებლობა. მოინელეთ უკვე ეგ ამბები, დაალაგეთ აზრები. ბოდიში კიდევ რაღაც უნდა გითხრათ. 1 იანვრიდან აგერ 6 თვეში პარლამენტარის ხელფასი კიდევ გაიზრდება და 13 000 ლარს მიუკაკუნებს. პარლამენტის თავმჯდომარისა 16 060-ს. მაგრამ მაგაზე აღარ იღელოთ. ეგ სულ უმნიშვნელო ზრდა იქნება. მხოლოდ და მხოლოდ 10%, 10% რას ალაპარაკო ხარ. ქართულ ჯიგრულ პონტში რა.